ახალი წელი ბედნიერებასთან, სიხარულთან და იმედთან ასოცირდება. იმედი იმის, რომ ოდესღაც ყველა ბედნიერ ქვეყანაში ვიცხოვრობ, ყველაზე მეტად ეს შეგრძნება ემიგრანტებს აქვთ გამძაფრებული. ნიუ-იორკში ცხოვრები ქართველები ჩვენ და სრულიად საქართველოს დამდეგ ახალ წელს ძალიან თბილი და სიყვარულით სავსე ვიდეო რგოლით გვილოცავენ. ასევე ჩვენც გვინდა რომ მიულოცოთ მათ დამდეგი შობა ახალი წელი და ყველაფერი საუკეთესო ვუსურვოთ. დიდი მადლობა უნდა უთხრათ პერფორმანსის ავტორ ზურაქ ათამაძეს, მიშა მდინარაძეს მუსიკის საავტორო უფლებისათვის, მადლობა ფონდ ქართულ გალობას დახმარებისათვის და დიდი მადლობა დავით ჭკუასელს ანსამბლის ხელმძღვანელს. ახლა კი შეგვიძლია ვნახოთ ეს საოცარი კლიპი. ივერიის ღვთივკურთხეულო შვილებო, მოგესალმებით ფილადელფიიდან და გილოცავთ შობა ახალ წელს. მოგიწოდებთ რომ ჩვენთვის თავარი არის ერთობა, ერთად დგომა რომ შევძლოთ
მეტის გაკეთება ჩვენი შვილებისათვის, ჩვენი მომავალი თაობისათვის, თუ ჩვენ არ გვექნება ერთობა, თუ ჩვენ არ დავდგებით ერთად, ვერ გაუმკლავდებით იმ სირთულეებს, რაც ჩვენ წინ დგას. ჩვენი ძირითადი მოვალეობა უცხოეთის სისქეში, ჩვენი კულტურული ეროვნული ტრადიციები არ დაუკარგოთ ჩვენს მომავალთაობას და შეუნარჩუნოთ იგი. მინდა აქედან ყველას მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი ღმერთმა ბედნიერების, სიკეთის და ერთობის ხრას ჩვენი სამშობლოსთვის დაუბრუნებულიყავით და საქართველოში ერთად გვედიდებინოს უფალი. მინდა მთელი ემიგრაციის სახელით მივულოცო შობა ახალი წელი. მადლობა მინდა მოუხადო პენსილვანიის შტატში არსებული ქართული კულტურული სკოლის მშობლებს და ყველა იმ ბავშვს, რომელმაც ამ პროექტში მიიღო მონაწილეობა. მინდა აღვნიშნო, რომ ფონდი ქართული გალობა დადგა ჩვენს გვერდით. სკოლის სახელით მინდა მადლობა ვუთხრა ქალბატონ ნანა გოთუას პირველ რიგში, ნიუ-იორკში არსებულ კულტურულ ცენტრს Dancing Cranes და პირადად თენგიზ შაუთიძეს დახმარებისათვის და თქვენს მინდა გისურვოთ უყოლას ერთობა. შემთხვევით ვისარგებლებ და ასევე უდიდეს მადლობას გადავუხდი მეუფე საბას, რომ არა ის და მისი დილოცა კურთხევა, ჩვენ დღეს აქ ვერ ვიქნებოდით შეკრებილები. მე სალომე ბიბინეიშვილი გახლავართ ამ ანსამბლის ქორეოგრაფი და მოღვაწე ბლაშა მუჯირთან ერთად. ასევე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო მშობლებს, რომ არა მათი სულისკვეთება, მათი დიდი მონდომება, მხარდაჭერა და თანადგომა, მარტო ჩვენ ქორეოგრაფები ვერაფერს შევძლებდით. გახარებული და ბედნიერი ვარ, რადგან წარმატებით ჩაიარა ხევანდელმა ქართულმა საღამომ, ჩვენმა გამოსვლამ და ჩვენ შევძელით მოკლე დროით შეგვექმნა ქართული ატმოსფერო ფილადელფიის ცენტრში. მე მგონი გამოგვივიდა.